დილამშვიდობით მას ვინც ახლა შემოგვერთდა, გეტყვით რომ თქვენ უყურებთ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების დილის გადაცემა განთია წახამიქაშვილი და სოფიო კუჭავა თქვენთვის მუშაობთ. შემოგთავაზებთ ნანა ბუაჩიძის მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შევტყეთ სასარგებლო მინერალების შესახებ, რომელიც ასე აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისათვის და ჩვენი ჯანმრთელობისათვის. ამ თემას რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ჩვენს არჩეულებრივ სტუმრებთან ერთად, სიამოვნებით წარმოგიდგენთ მას ბიოლოგი ვენეს ინდუსტრიის წარმომადგენელი ქალბატონი ქეთევან ქვათაძე, ორთოპედი, ქირურგი, ტრავმატოლოგი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ელგუჯა კვინიკაძე. ჩვენ გადაცემის სტუმრები. მოკლედ ძალიან საინტერესო ჯანმრთელობის წუთები იწყება, რაც ესედონ დარღვეულია ჩვენს ყოფაში და თანახმობრივად პრაქტიკაში ვნახავთ ამ ყველაფერს. მოდით ეს ჯადოსნური სითხეებზე გვესაუბრეთ, რა არის, რატომ უნდა მივიღოთ, როგორ უნდა მივიღოთ და რას ეხმარება, რას ამვითარებს და რატომ არის ესოდენ აუცილებელი. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს არის სასწაულმოქმედი ნამდვილად და ვინაიდან ორგანიზმს ბიოლოგიური პროცესების, სასიცოცხლო ფუნქციების ჩასატარებლად წყალი სჭირდება და უკვდავების წყაროს წყალს მოვიტანდეთ შემასმევდეთ და დაახლოებით ასეთი დატვირთვის წყალზე და მის შემადგენელ მინერალებზე მინდა ვისაუბროთ. ადამიანის ორგანიზმს 91 მინერალი სჭირდება და თეთრი ორგანული მარჯნის შესახებ, რომელზედაც წეღანი იყო გადაცემა, ხო, ის განსაკუთრებული თვისება აქვს, რომ 74 მინერალი გადადის ორგანიზმში და მინერალები ეს ერთადერთია, რომელსაც ორგანიზმი ვერ გამოიმუშავებს, ის აუცილებლად მზასახით უნდა მივიღოთ. თუ კი ჩვენ ამას არ ვაკეთებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ბიოქიმიური პროცესები არაჯანსაღად მიმდინარეობს და ბუნებრივია უკვე ორგანიზმში უამრავ პრობლემას, და ანუ დაგვავიწყდება ისიც, რომ ჩვენი სხეული ერთადერთია, სადაც ჩვენ ცხოვრობთ და ამიტომ მას უნდა მოუვაროთ და პირველ რიგში უნდა ვსვათ სუფთა წყალი, კარგად ვიკვებოთ და ნუ ჯანმრთელი ცხოვრების წესი უნდა დავიწყოთ. ბატონო გუჯა, რომ არა ვთქვათ ეს მინერალები, რომელიც ასე აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისათვის, ხომ, ანუ მათი ნაკლოვანება, უბრალოდ თუ ის არასაკმარისად არის ჩვენს ორგანიზმში, რა შეიძლება რომ გამოიწვიოს მან? რა დარღვევები? დარღვევები იმდენად ფართედ შეიძლება მოიძებნოს, რომ ამისათვის სჭირდება ადამიანს ბევრი ძალისხმევა, რომ ამ ნაკლოვანებებით გამოწვეული დაავადებების შემდეგ სამკურნალო შესაძლებლობებით გადალახოს. ეს მინერალიზებული, ეგრეთ წოდებული სტრუქტურირებული წყალი ადამიანს ორგანიზმში, უჯრედებში აძლევს შესაძლებლობას სწორედ წარმართოს ბიოქიმიური პროცესები და დაავადებების წინა მდგომარეობები აღარ შეიქმნას. ყოველ უჯრედს, რომელიც შესაბამის ორგანოს აქვს, გააჩნია თავისი ფუნქცია და ამ ფუნქციის შესასრულებლად სჭირდება სხვადასხვა სახის მინერალები. მაგალითად, უჭკანაჯირკვალში საჭიროა ინსულინის გაუმუშავებას ისეთი მინერალები, როგორც ქრომი, ცინკი, ვანადიუმი, რომლებიც ერთად ბუნებაში არ არსებობს და აი ამ პროდუქციაში ეს ერთად არსებობს და ამიტომ არის, რომ შაქრიანი დიაბეტით დაავადებულები, ვინც დიდ ხანმოკლედ ღებულობენ ასეთ სტრუქტურირებულ წყალს, მათ მდგომარეობა თანდათანობით უუმჯობესდებათ. თუ ასე გავყვებით სხვადასხვა სახის ორგანოებს, ყველგან თავისი მინერალთა კომპლექსი სჭირდება და ამ კომპლექსის მოძიება ყოველდღიურად მიღებულ საკვებში და წყალში ერთდროულად არასოდეს არ არის ხოლმე. ეს ქონდა სწორედ იმ წინაპირობებს, რომ დაავადებები წარმოიქმნას. და ეს დაავადებები, რომლებიც უკვე ვთქვათ, ანუ გარკვეულწილად ჩვენს ორგანიზმში მოიძიება, თუ ვთქვათ, ეს მინერალები ჩვენ გვაკლია, ანუ ეს გარკვეული მინერალების მიწოდება და სწორადკვება და იგივე ამ წყლის მიღება, ხო, წარმოქმნის ჯანსაღ უჯრედებს, რომლებიც შემდგომ აბსოლუტურად შეუძლიათ მათ, რომ ჯანმრთელი ორგანიზმი კიდევ წარმოქმნან უჯრედები და გაუწიონ გარკვეული წინააღმდეგობა იმ დაავადებას, ხო, და ეს მკვდარი უჯრედები თუ შეიძლება ასე ვუწოდოთ მას, რომ მათ შეეწინააღმდეგოთ. სავსებით გეთახმებით მაგ მოსაზრებაში, უბრალოდ ვიტყვი, რომ აი ასეთი კომპლექსური მიდგომით დაწყებული დაავადებები, განვითარებული დაავადებები უკვე განვითარებას განიცდის,
ორგანიზმს აძლევს შესაძლებლობას თავისი უნარი თვით აღდგენის გამოიყენოს. ალბათ სანამ გადავვალთ უშუალოდ პრაქტიკულ მიღებაზე ჩვეულებრივ წყალში, რომელსაც ჩვენ ვსვავთ და მადლობა გქონდეთ ძალიან მდიდარი ვარ, თანხმობ ძალიან კარგი წყალი გვაქვს და ძალიან მდიდარი ბუნება გვაქვს. ასე მინერალური წყლები გვაქვს არაერთი. აი ეს წყლები თუ შეიცავს იმ საჭირო მინერალებს თუ დავუშვათ ამაში უფრო მეტია. როცა ადამიანები იღებენ წყალს, მინერალურ წყლებს იღებენ, ხო, სამკურნალო თვისებების. ბატონო ზურაბ, თქვენ ძალიან კარგად აღნიშნეთ საქართველოს ძალიან მდიდარია წყლებით და სიმართლე გითხრათ ძალიან გამიკვირდებოდა რომ მე ვთქვათ ვისაუბრებდი საქართველოში წყლების გამდიდრებაზე, მაგრამ უნდა გვავიწყდება რომ ყველა წყალს თავისი ინფორმაცია და თავისი ენერგეტიკა, ამავე დროს თავისი მინერალები გააჩნია და მნიშვნელოვანია პრაქტიკულად ისიც რომ საქართველო კი არის მდიდარი, მაგრამ სხვადასხვა წყალი, სხვადასხვა მინერალებს შეიცავს. ამიტომ ჩვენ უპირატესობა გვაქვს რომ ეს მინერალები, რომელიც ჩვენს წყალს, ჩვენს ონკანის წყალს ამდიდრებს, არა, შეიძლება ითქვას, რომ ყველა იმ წყაროს ნაკრებია, რაც საქართველოში ერთად შეიძლება მოიპოვოს. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ საქართველოში ძირითადად ხშირ შემთხვევაში მდინარეები, წყლები, უკაცრავად ბატონი კახა უნდა მეთქო ხო წერან. არანაირი მნიშვნელობა მაგას არ აქვს ამ შემთხვევაში მინერალები. დიახ, იოდის ნაკლებობით არის ცნობილი საქართველოს წყლები, აი ამის ძირითადი დანიშნულება სწორად ის არის, რომ აქ ძალიან დიდი რაოდენობით არის კალციუმი, მაგნიუმი, ქლორი, იოდი, ის რაც ვერცხლი, ის რაც ადამიანს ორგანიზმის ფუნქციონირებისათვის სჭირდებათ. გადავიდეთ ახლა პრაქტიკულ მოსადინეობაზე. ასეთი სახით ჩამოდის ათხოვეთ აი მე ჩვენი პროექტი. კარგი იქნება თუ კი დიახ, შიგნით არის 6 ცალი ესეთი პატარა პაკეტი, თუ შეიძლება კი ბატონო, ესე იგი ვახდენთ აფიშირებას. ვიღებთ. ეს არის ბოთლი, რომელიც დიახ 1 2 3 4 5 1 წელი ჩიგჭამში იქნება დიახ. აი ეს პატარა ეს არის ონკანიდან აღებული წყალი. აი ამ წყალში ვაგდებთ 1 ცალ პაკეტს. ვაგდებ ამაში მე წყალი მაქვს. დიახ და სოფოსაც გაასინჯებს თუ შეიძლება. სოფოთქნება თუ გტავება. ნებე ბატონო. თქვენ მოიხმარეთ? ბატონო. 15 წამი ვანჯღრებთ ხოლმე, ნუ ეხლა ჭიქაზე ცოტა უმოხერხებელია, 5 წუთი ვდებთ და თქვენი წყალი ზედაპირის დაჭიმულობა, წყლის ზედაპირის დაჭიმულობა მცირდება, 74 მინერალი გადადის აი ამ წყალში და გარდა ამისა მჟავა ტუტონების ბალანსი რეგულირდება პრაქტიკულად. ბოდიშოთ ერთი პაკეტი რა დოზის წყალში მოჩავა თუ აქ რა ხდება? იცით მაქსიმალური კონცენტრაცია გადადის პირველ ულუფაში, საბოლოო ჯამში 1 ცალი ეს პაკეტი 3 ლიტრად წყალს აკეთილშობილებს. ეს რომ დაიცლება შეგიძლიათ კიდევ დაასხათ და ანუ მრავალჯერადი გამოყენების არის თითო პაკეტი. საათის განმავლობაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ. 18 წყალს აკეთილშობილებს ასე არა, 18 საათის განმავლობაში 18 საათის სამჯერ 6 18 ამას გულისხმობ. საბოლოო ჯამში ეს შეკრა მართალი ბრძანდებით და თან 18 საათი მუშაობს. დიახ. ანუ დილით ჩვენი დღის რაციონი ესე იწყება, დილით მივირთმევთ აი ესეთ წყალს. ნუ მივირთმევთ ყოველ შემთხვევაში, კარგი შემთხვევაში. ვეცადოთ, იმიტომ რომ ჭამამდე დუზმოზე რომ გავიგუძებთ და საინტერესოა აი განსაკუთრებით გარდა იმისა რომ ყველაფერს კარგი აი განსაკუთრებით დავუშვით რაიმე დაავადებების პრევენციისთვის საჭირო აი განსაკუთრებით ჩვენ სივრცეში ვნახეთ კუზნაძლავის სისტემა ხო რაღაც კიდე ბევრი რასაც უშუალოდ ხელს უწყობს მოწესრიგებაში იცით შეიძლება ითქვას რომ ყველა დაავადების ასე რომ ვთქვათ შედეგიანია ყველა დაავადებაზე რატომ იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმის 70% არის წყალი გარდა ამისა თუ კი წყალი არის მინერალიზირებული ეს უკვე იმას ნიშნავს რომ ის უკვე ბიოქიმიურ პროცესს სწორად წარმართავს და თვითონ ორგანიზმს გააჩნია ძალიან დიდი თვითაღდგენის უნარი და რა თქმა უნდა რწმენასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ თუ კი ჩვენ განვეწყობით ისე რომ ეს წყალი მართლა კარგია, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიურ განწყობასაც და ეს თავის გასაკეთებელ საქმეს უკეთესად აკეთებს. ეს გაურკვეველი ფერისეთხე რა არის? ეს არის ერთ-ერთი ბრენდი, სამწუხაროდ ჩვენ ადამიანებმა ღმერთმა წყლისმა გვასწავლა და
ჩვენ დავიწყეთ ვსვავთ ყავას, ჩაის, ლუდს, კოკა-კოლას, სხვადასხვა გაზიან სასმელებს. ძალიან კარგი ჩულო გქონიათ. თუ კი გასინჯავთ ახლა თქვენ აი ამ წყალს და მეტყვით როგორი გემოა, მე რა უკვე ჩვენისა. სიამოვნებო, ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ დარწმუნდებით ამ წყალს და ურჩებოთ უფრო ომახიანი ვიქნები. მე მგონი ჩვეულებრივი მოაქვს. და აი ჩვეულებრივი. მაგრამ რაღაც გამიმართეთ წელს შედავლილი. აი ჯერ სადახართ. ეხლა ნახეთ აი ჩვეული მიუხედავად იმისა, რომ ჩვეულებრივი გემოა თქვენს ორგანიზმში ეხლა რაც სულება შეიძლება წავიდეს. თქვენ ახლოს რომ უფრო კომფორტულად. კი ბატონო. დიახ, საინტერესო. ნებისმიერ ეს გაზი რაღაც ხმა იყო შიში. ეს ბუნებრივი ალბათ, ხო? ეს კოკა-კოლა არ არის, ფერით გავს და ხალხი ყოველ შემთხვევაში ეს არის ბრენდი რა მნიშვნელობა ხო და ნახეთ აი ამ პაკეტის მე ხომ თქვენ აი ამ პატარა ჭიქაში ჩაგიყარეთ ამას ვთქვი 1 ლიტრა სიცხეში ლიტრა ნახევარია და აი ნახევარი მაგასა ჩვეულებრივი თანახში ადრევანია შენიერი სახალხო ამიტომ თავდადაბუცვა შამპანურის ეფექტს აკახა თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენს ორგანიზმში ხო ესეთი ეხა მოდის გამგვიმართეთ რა მოხდა რა შეესაქმე აი თქვენ ხომ ვერ იგრძენით ვერაფერი აბსოლუტურად ანუ რა გამოიწვია ორგანიზმა იგრძნო აი ეს პრაქტიკულად თქვენს ორგანიზმში 15 ეხა ჩემში აფეთქება მოხდა რომ დავუკი თქვენ გაჯანსაღებთ ანუ ეს ყველაფერი ან ესე გრამის шлაკების გამოდევნა ხდება ორგანიზმიდან, როდესაც ამ მინერალებს იღებთ. დავამატებ თუ შეიძლება. კი, აუცილებლად. ეს ძალიან საინტერესო ეხა ერთ პაკეტმა ამდენად. და ეხა იქ განმოხდა. აი ამ სითხეში იყო სუსტი მჟავე გარემო, რომელთაც შენარჩუნებულია ამ ბრენდის გარკვეული რაოდენობით, გარკვეულ ვადით მისი შენახვა და აი ამ პაკეტმა შექმნა მასში სუსტი ტუტე გარემო და აი რეაქცია რაც თქვენ დაინახეთ ეს არის მისი ეხლა რო გასინჯოთ ამას ცოტა სხვანაირი გემოაქვს და ის მჟავე გარემო აღარ არის უკვე შესული არის ტუტე გარემო ვისაც თქვათ არ აქვს საშუალება იმის რომ მოიკვლიოს ეს ხომ ანუ რომ ვისაუბროთ უშუალოდ თქვათ იგივე ბუნებრივ წყალზე რომელიც ჩვენთან არის და ასევე საკვებზე რომელშიც მოიპოვება ხომ გარკვეული მინერალები რა არის აუცილებელი ანუ როგორ უნდა იკვებოს ადამიანმა რა საიდანაც უფრო მეტად მიიღებს ამ მინერალებს, ვიტამინებს და ასე შემდეგ, რაც აუცილებელი ორგანიზმისთვის. მარტო წყალშია თუ შეიძლება სხვა არა, სასიცოცხლო მნიშვნელობისათვის, ნუ წყალი არის შეუცვლელი. დღეს ადამიანს რო ეკითხები, რა უფრო მნიშვნელოვანია, ჰაერი საჭმელი თუ წყალი, ყველა ამბობს ჰაერი, მაგრამ გვავიწყდება რომ ჰაერს გვაძლევს მცენარე და მცენარე წყლის გარეშე არ არსებობს და კოსმონავტები როდესაც ეძებენ ანუ პლანეტებს როდესაც ეძებენ, ხო? პირველ რიგში ეძებენ არის თუ არა იქ წყალი. წყალში გაჩნდა სიცოცხლე და წყლის გარეშე სიცოცხლე წარმოუდგენელი. აქედან გამომდინარე თუ გინდა რომ ჩვენ ვიყოთ ჯანმრთელები, ელემენტარულად წყლის კულტურა, წყლის მის კულტურა უნდა გქონდეს. ჩვენი წონიდან გამომდინარე, რამდენი კილოგრამიც ვართ გადამრავლებული 30 მილilitrზე. თუ კი 60 კილოგრამი ვართ ლიტრა და 800, თუ კი 70 დღეში 2 და 100, თუ 100 კილოგრამი ადამიანი მინიმუმ უნდა დალიოს 3 ლიტრა წყალი. თუ არა და უკაცრავად ეს არის საპირფარეშო, რომელიც არ ირეცხება და აქედან გამომდინარე უამრავი პრობლემები იჩენს თავს. ანუ შევთანხმდით, რომ დღის განმავლობაში წონიდან გამომდინარე, დიახ, საშუალოდ უნდა დავლიოთ 2 ლიტრა სუფთა წყალი. უნდა ჩაგეჭრათ. კი ბატონო. ამ შემთხვევაში რაც ახლა ჩვენ პრაქტიკაში ვნახეთ და დავუშვათ გვაქვს საშუალება შევიძინოთ. ეს ნებისმიერი წყლის მის დროს შეგვიძლია ჩავაგდოთ და ისე დავლით მივიღო წყალი თუ რაღაც გარკვეული ნებისმიერი. სადაც შეგვიძლია დავლით ეს. პირველ რიგში აი პაკეტის აკეთილშობილებს ბუნებრივია როგორც ფილტრი. ანუ როგორც არ უნდა დაბინძურებულიყოს გაცილებით, ესე იგი ვსვავთ სუფთა წყალს და ვსვავთ მდიდარ მინერალიზირებულ წყალს და გარდა ამისა ძალიან ბევრი საკვები, რომელსაც ჩვენ მივირთმევთ, ხო, მათ შორის სითხეებიც, ეს ყავა იქნება, ჩაი იქნება, თუ სხვადასხვა სასმელი, ახდენენ ორგანიზმის მჟავატუტოვნების ბალანსის დარღვევას, რომელიც ჯანმრთელობისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. ტუტიანობა ეს არის ჯანმრთელობა, დამატებითი ჟანგბადი, მჟავიანობა არის დაავადებისაკენ მიდრეკილება.
იცვლება. ამიტომ როდესაც ჩვენ აი ამას მივირთმევთ, ხომ, ზოგადად საკვებს, ხდება ორგანიზმის დამჟავება. ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენ მივიღოთ მინერალები, რომელსაც ორგანიზმი ვერ გამოიმუშავებს, იმიტომ რომ ეს მინერალები ახდენენ ორგანიზმის ანუ ეს ყველასათვის არის აუცილებელი რომ მივიღოთ გასაგებია. ანუ ბავშვები, ორსულები, ან მათთვისაც მოკლედ მარტივად რომ თქვა აუცილებელია წყალი და ამის საშუალებით ვიღებთ უფრო კარგ წყალს და საჭირო წყალს და მინერალებით გამდიდრებულ წყალს და სხვათა შორის ერთი პრობლემაა კიდევ საქართველოს დავივიწყეთ მინერალურ წყლებზე, კურორტებზე სიარული. აქეთ ყენი მყავდა ეხლა საუბარი და ბატონო მინო კითხო მე მახსოვს ბებია ბაბუა ჩვენი ბავშვთა უფროსი თაობა ის იყო კურორტებზე სიარული მინატყვა საქართველოში უცხოეთში და ასევე აი საიტკემინა წავიყვანო საუბარი გარდა იმისა რომ სვავდით ამ წყალს არსებობდა ამის აბაზანებიც ხო სპეციალური წყლები სრული სერიოზულად უნდა ვიკითხო იმის არ გაეცინოს ერთია რომ სვავთ და რამდენად მოგცემს ეფექტს დაუშვათ თუ ეს დიდი რაოდენობით გავაზავეთ სიტყვაში აბაზანაში და დაუშვათ ამის აბაზანები მივიღეთ იმიტომ რომ როცა სვავთ კარგია და მე ვიცი რომ დაუშვათ იყო ამის აბაზანები ხო საინმეა დაუშვათ კითხვა კურორტებია ამ ხრივ თუ ახდენს ეფექტს ძალიან დიდი მე მინდა პირველად ხაზი გავუსვა იმას ჩვენს კურორტებზე სიარული დავიწყეთ წარმოვიდგინეთ რომ დადიოდნენ ჩვენი მართლა ჩვენი ბრალიც არ არის ცოტა მდგომარეობაში ეხლა გამოსწორდა როდესაც კურორტებზე მაგალითად ბორჯომში ლიკანში შაქრიანი დიაბეტით დაავადებულები ისინი აღნიშნავენ რომ პირველსავე კვირაში იწყება მათში შაქრის ოდენობის ნორმალიზება ეს გრძელდება იქ როდესაც არის როცა წამოვლენ იქიდან მე პრობლემები ისე ვიწყებ იმიტომ რომ ჩვენს ბორჯომის წყალში არის 32 მინერალი იონიზირებული ხალხი. ყველაფერი ის რაც სჭირდება ორგანიზმს. მაგრამ ეს არის იქ და არა იმ ბოთლებში რომელიც შემდეგ ესე უშუალოდ მიწიდან ამოსული წყალი. შემდეგ ერთი რამის მინდა ხაზი გაუსვა. ადამიანი დღამში კარგავს მინიმუმ 1 ლიტრა ნახევარ წყალს. სუნთქვით და გამყოფი ორგანოებით. განსაკუთრებით ძილის დროს ასაუბრობ. ამას სჭირდება აღდგენა. მე ხშირად მაგ პაციენტებთან ურთიერთობები და ვეკითხები წყალს სვამს თუ არა და მიკვირს საერთოდ არ ასვამენ წყალს ანუ რომ სვამენ ერთ ჭიქას ანუ რატომ იმიტომ რომ არ ამწყურია ამასაც აქვს თავისი გამართლება მე იგივეს გიპასუხებდი თქვენი პაციენტი რომ ამას აქვს თავისი გამართლება როდესაც ადამიანის ორგანიზმში არ შედის წყალი იმ რაოდენობით რომელიც მას სჭირდება ცენტრალური ნერვული სისტემა განაპირობებს იმას რომ წყალი გადაანაწილოს იქ სადაც საჭიროა გვიძლიდან კუჭიდან ქსოვილებში თავის ტვინში და ასე შემდეგ მაგრამ ეს დეფიციტი ხშირად იქმნება იმიტომ რომ ეს ოდენობა წყლის ის 70% მუდმივად არ არის დილით რატომ ეს ვაკვირდეთ რეკომენდაციას რომ დილით მიიღონ წყალი იმიტომ რომ ღამით დაკარგული წყალი აღიდგინება და აი თქვენ თავს ჩაეკითხებით თქვენ ნახავთ რომ თქვენ თუ ამას დალებთ თქვენ უფრო უკეთეს ხასიათზე დადგებით რა თქმა უნდა დილით როდესაც იღებ ხოლმე ხა მე ჩვენ როდესაც სვამუზმოზე წყალს შემდგომ უფრო რაღაც მხნედ გზნობ თავს კი გარკვეულწოდ და მე პაციენტებს ყოველთვის ვეუბნები დილით დალიეთ წყალი არ აქვს მნიშვნელობა როგორი მაგრამ ნორმალური ოთახის ტემპერატურის წყალი უნდა დალიოთ რომ თქვენს ორგანიზმში ეს ეს ბიოქიმიური პროცესები სწორედ წარიმართოს. ერთი შეკითხვა მაქვს, ანუ სანამ დავასრულებდეთ ჩვენს შეხვედრას, ერთი შეკითხვა მაქვს, ანუ არის თუ არა რაიმე განსხვავება ჩვეულებრივ წყალს შორის, რომელიც ორგანიზმში მოედინება წყალს შორის, რომელიც ბოთლებში არის ჩამოსხმული და ნუ სხვა. ეგრეთ წოდებული მინერალური წყლები უგაზობუნებრივია, ხო? იმიტომ რომ ბევრი. წყალი არის ცოცხალი ორგანიზმი, ის არის ენერგიის მატარებელი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, თუ კი ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ მიწიდან მზის ენერგია მოყოლებული სუფთა წყალი დავლიოთ, მაგრამ ამის ფუფუნება არ გვაქვს. წყალი, როდესაც გადის ფილტრაციას, ის უკვე მეტნაკლებად ხდება აგრესიული და გარდა ამისა წყლის შესანახად იყენებენ სხვადასხვა კონსერვანტებს, იმიტომ რომ წყალი ცოცხალი ორგანიზმია, მან იმის დამიხედვით რა შემოდგენილობა აქვს 3 დღე პლუს მინუს რამოდენიმე დღე შეიძლება იცოცხლოს და სიცოცხლის მატარებელი იყოს და როდესაც მას აწერია რომ შენახვის ვადა 6 თვე 1 წელი, იქ უკვე ცოტა მის სიცოცხლის უნარიანობაზე და ენერგიის მოცემაზე საუბარი 17 ჩვენ დრო ფაქტობრივად ამოწურულია ბოლოს
მე პირადად დავინტერესდი დარწმუნებული ვარ რომ ადამიანი სად შეიძლება ეს ჯადოსნური ნივთიერება შევიძინოთ ნახოთ და ვიშოვოთ. პრომოელიტზე ესეთი promoelit.com იქ საკმაოდ დიახ მე ბევრი ინფორმაცია შეგვიძლიათ დავტოვებთ ჩვენს კოორდინატებს და შეგვიძლიათ და ერთს გირჩევთ კიდევ რომ სვით რაც შეიძლება ბევრი სუფთა კარგი წყალი და დღის წესრიგში ყოველ საათში რომ აი ესეთი ერთი ჭიქა წყალი მიირთვათ თქვენ გაცილებით უფრო ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ თქო ჩვენს რედაქტორს დავამატოთ ერთი წუთი მაინც ან ორი წუთი ბატონო გუჯა თქვენთან მაქვს შეკითხვა თქვენ როგორც ტრaumatologi ქირურგი ორთოპედი ან რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ წყალს იგივე მოტეხილობების დროს და ანუ იგივე ძვალ სახსროვანი კუნთოვანი ქსოვილებისთვის რამდენად აუცილებელია იქ და რა შედეგი აქვს ძალიან მოკლედ გიპასუხე დიახ ერთ მაგალითს მარტო და კი ბატონო მე მომართა პაციენტმა რომელსაც ჰქონდა ბარძაყის შეუხორცებელი მოტეხილობა ორჯერ ოპერაცია იყო ჩემი კოლეგების მიერ და მოტეხილობა არ შეხორცდა დიახ მე შევთავაზე ოპერაციის გაკეთება მაგრამ მან თქვა რომ მატერიალური შესაძლებლობა არ ჰქონდა და მაშინ ექსპერიმენტი ჩავატარებ ჩემ თავზე მანამდე მაგრამ დარწმუნებული ვიყავი და უთხარი მაი მიიღავს ის სტრუქტურირებული წყალი მხოლოდ იმობილიზაცია გავაკეთოთ. გავუკეთ იმობილიზაცია და ეს ადამიანი 2 თვის განმავლობაში ღებულობდა 2 პაკეტს ერთი მთელი დღის განმავლობაში ედროვოთ რომ კონცენტრაციის რაოდენობა დიდი ყოფილიყო. 2 თვის შემდეგ მოვიდა და რომ ექთანმა მოხსნა თაბაშირის ნახვე უთხარი ფეხი 100-ია და აღარ გაიღუნა. მოვკიდე ხელი პათოლოგიური მოძრაობა აღარ იყო ძალიან გამიკვირდა. ეს პირველი ხანები იყო, როდესაც ამ პროდუქციებს საუბრობდით. რენტგენოგრამა გავუკეთეთ და ვნახეთ 70% შეხორცებული იყო ამის მოტეხილობა და 4 თვეში ეს შეუხორცებელი მოტეხილობა, რომელსაც მე ბარძაყისთვის ოსტეოსინდეზმა ჩამეტარებია, თვითონ შეხორცდა. აი ერთ-ერთი მაგალითი მარტივი, ამის შემდეგ სერიები წავიდა უკვე და ძალიან მიკვირდა, ნუ თუ ეს შესაძლებელია, მაგრამ ფაქტის წინაშე რომ დავდგი, ეხლა მე ჩემს მეგობრებთან ერთად მე ხშირად ვთავაზობ და ადამიანებს ბევრი პრობლემები ახსნებათ აი ამ სტრუქტურირებული წყლის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ორმოსი მადლობა ასეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია რომ მიაწოდეთ ჩვენს მაყურებელს. თქვენ შეგახსენებთ რომ სტუდიის სტუმარი გახდათ ბიოლოგი ვენის ინდუსტრიის წარმომადგენელი ქალბატონი ქეთევან ქვათაძე, ორთოპედი ქირურგი, ტრaumatologi მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ელგუჯა კვინიკაძე და საუბრობდით სასარგებლო მინერალების შესახებ.